Era gata, que cosa. Acá que es par de duro. Zaten öyle o. Vapşi yarabbim ya. Romazı da vurdu taksi. Evet. Sen zarlı ya o. Sen ise vavur yalbat sasmeleri. Ադես մոխաս մերշում։ Ադղե, ադղե ես։ Շաբատ։ Ավջ։ Պարասկևի մեկոնա։ Ճաքույ եմ։ Վիս։ Ավջ։ Наталья. Ну, жду бы, Наталья. Беда раз сюда товар. Эра-ра. Эрви сам здесь чеку. Сена. Эльдан вехмаре, би? Սերա չեմ մեծի ամ չայիս դո։ Չայի մի շվելի սեղտամ է։ Կավի խեխը ուգորգվել է։
ძალიან ხო რა. კაი, სიგარეტი მაინც მომაზერე. ჩებია? სად არის? სამზარეულოში? ალო. ხო ეკუნა. ხო ჩემო კარგო, როგორა? არა სახში ვარ, სად ვიქნები? არა სახში ვარ, სახში, აბა სად უნდა ვარ? ჩვე? არა გვიშავს, დარმან. კარგად, კარგად. შე როგორა ხარ, ჩემო კარგო? ო. მეც, მეც. კი, კი, ჩამოვიდა გუშინ წინ. ჰმმ. აი გუშინ დავიწყე რა აწყობა. დედო თახში მინდა რა რომ ჩართო და დავაყენო. ხო, ხო, პროსტა ვერ მოვასწარე რა საქმეებზე დარბოდი, ხო ვიცი სამსახურის ამბავზე და რაღაცა. ჰმმ. წელი დღე სახში არ ვიყავი და ვერ მოვასწარე. ო. არა, ნატალიას ჯერ არ უნახავს. დღეს მინდოდა რომ ეჩვენებინა. არა, არა, დედა შენთან დარჩა. ჰმმ. თო. არა, კარგად არის, კარგად, კი. ხო, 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 ჩემო კარგო. მეც, მეც. რა? არა, გუშინ ცოტა დავლიე, ხო, ცოტა. ბიჭებთან ერთად. ხო, იცი, ეგენი რომ დაგიწყებენ, იმას აღარ იმას. არა, არ დამთრალვარ, კაცო, მე არ ცოტა დავლი. აი, არ აქვს მენდი, ზოგადად ჩემი გულაო. ო. არა, არა. აი, ჩავთავ ეხა დიდ ეკრანზე იმას, შევაერთებ ყველაფერს და დაგირებ. Skype-ით, ხო? ჰმმ. კაი, კოცნი მეც. მეც, მეც. ჰმმ. რა მეუღლე? მეუღლე თხოვდება. მართლა? ფიქტიურად რა, იასნი. საბუთებზე ჭირდება რა სამსახურის ამბავზე. ერთი ამერიკელი მოხუცი კაცია და დავითანხმეთ რა ხელს მოაწერენ და. მონიტორი საწყობა იცი? და მონიტორი? კარგია? ჰმ? ნორმალურია. ესე რა. შენ მინდი რა ხატები მოხსენი რა. კილათ მოხსენი რა. წესიერად. ის ნახატიც მოხსენი რა. ნელა არ ჩაბოვარ.
კაი, გამოდი ახლა. შო რეკავ ახლა. აუ გადაჭექი რა, ვერ ხედავ ეკრანზე რო ხარ. აი აქ დაჭექი რა. ხა ჩუმად. ეკუნა, პრივეთ. თემო. ოუ. ხარიცი? აა, მოიცა. ხო, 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 მოიცა, დამავიწყდა კამერის ჩართვა. ხო. ეხლა? კი. პრივეთ, საყვარელო. როგორ ახარ? კარგად, შემოკარგოს, ე? და ვიცი, არა მიშავს მეც. კარგი გამოვიდა ეგა, კარგია პროექტორი. აუ, ძალიან მაგარია რა. აი, პროსტა ვერ წარმოიდგენ ისეთი მაგარია. თითქოს აი ხო აი თითქოს დიდა თელკედელზე გაუშვი. დიდო თახში რა, ხო ასე ხარ. ხო. სადა ხარ კაცო დაკარგული შენ? ვერაფრით ვერ დაგიკავშირდი ეს დღეები. ეკა, ხო, ეკა, არა, ხო იცი რა, ეს დღეები ვერ მოახერხე რა ინტერნეტთან და კომპიუტერთან მისვლა რა. თუ გადარბენაზე ვიყავ. ძალიან დაკავებული ხარ? აა, როგორ გითხრა რა, ხო, პრინციპში, იმიტომ რომ დავრბივართ მე და დათო რა იმ საქმეზე რა და რა ვიცი რა ვაწვევით რა. ხო და კომპიუტერის ურთიერთობა ჩემთან, ხო იცი როგორ რთულია. გამოგდით რამე შენ და დათოს. აა, იმაზე? კი, კი. კი, კი. არა, ნუ ახლა რო გამო 100%-ით გამოამეთქი, ვერ გეტყვი, მაგრამ ნუ მიდის რა ამაზე მუშაობა. თითქმის ყოველდღე რაღაცა ახალი იჩითება რა. შენ მითხარი, ეს სადახარო? გადმოვედი იცი მე ამ კაცთან. უკვე კაცო? ხო, გადმოვედი 3 დღეა. იმიტომ მინდოდა დაგლაპარაკებოდი რაღაცა მეთქვა შენთვის, მაგრამ ნუ ვერაფრით ვერ დაგიკავშირდი, ვერ. აბა, უკვე რა მახსოვდა მე? ო არა, ეგრე უნდა ყოფილიყო, მაგრამ იცი რა, აქ საიმიგრაციო სამყაროს აქვს თავის რაღაცა წესები, ამათ თავის რაღაცა აქვს და მე ეს ჩემი ეს ენდრუ კიდე ანდრო როგორც წესი. შენ ანდრო? ნუ მოკლედ ახლა რა იმაზე, ნუ მე კიდევი სიტყვებზე ძალიან გთხოვ რა. აი მოვიდა ენდრუ. აი აი. ხოდა ამას კიდე ის აქვს თავისი რაღაცა გეგმები აქვს, მე კონძულებზე აპირებს სასვლას და მოკლედ ეს ყველაფერი რო ნუ ცუდად ემთხეოდა ერთმანეთს და მითხრა რომ ნუ უნდა მეც ავიღე და ჩავყარე რაღაცა ის ერთი ჩემოდანი იყო თუ რაღაცა ჩანთა და გადმოვედი. ნუ ესე ჯობდა. ეგ მინდოდა მეთქვა, მაგრამ ვერ დაგიკავშირდი ვერანაირად. შენადა დიდი ბაიტია? კი, რა ვიცი, არა უშენ. ეს ახლა სადაც ჩვენა ვართ, ეს არის ის living room რა, ნუ ჩვენთან რო დიდო თახს ეძახიან. ზალა. ხო. სამზარეულოსთან და იქით არის კიდე რამოდენიმე საძინებელი. შენ იმედია ცალკე საძინებელი ვარ. რეგას სულელებს კითხულობ. ხო, მე ცალკე მოსაძინებელი. კი, რეები გაინტერესებს შენ მოდი. ხო და რა ვიცი, აბა მე რაღაცა პატარა აღნიშნასაც ვით გააკეთა, ნუ ახლა აღნიშნა რა დედამისი გამაცნო წავედით. დედა ცოცხალი ხა? ხო, აბა წარმოიდგინე. იქნება ერთი 100 წლამდე, მაგრამ ძალიან კარგად გამოიყურება, ძალიან სიმპათიური. აი როგორც ეს კაცი. Why not? Thank you. რაო? რა და ყავას მთავაზობს ახლა, ძალიან მივლის, ძალიან თავს მევლება. იცი როგორი სიმპათიური და ამ დედამისმა იცი იცოდა საქართველოს შესახებ. არ ვიცი ალბათ ამან უთხრა ახლა, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ ძალიან ისეთ იყო სიტუაცია, იყო ძალიან თბილი და ოჯახური. რაღაც ოჯახური, ხო, ოჯახური. რა ვიცი, სიმპათიური ხალხია და ნორმალური იყო. Some sweet cheesecake. Thank you very much. You're welcome. Gachapuri. Hi. Hi Andrew. Hi. Hello. Hey, how are you? This is how are you? Khachapuri. Khachapuri, Khachapuri, gao? ეს არის ჩემი საყვარელი ანდრომეთკი. აა, ანდრო, ანდრო.
რაღაცა უთხრა უნდა ინგლისურად. რა ვიცი, რა მე უთხარი, აბა, მადლობა გამოხადე. ხო, ნუ ჩემი ინგლისურით, ხო? რა მნიშვნელობა აქვს? Say your words to you. Okay. Andrew, thank you for your sikete. Kindness. You're welcome. Да, რა ვიცი, ადამიანურობა რა, აი, რაღაცა ესეთი, ხო ვიცი? My pleasure. Now we are one big family. Yeah, Ojaki. Ojaki, yes, Ojaki. Yeah, right, Ojaki. Ojaki, one big family. Thank you very much. Sena, ეგა ეს ნაკოლკები რა იყო რა, ეს როკელია თუ რა, ნაციხარია თუ. აი, ეს ერთმილი. სოტყვილა აშაყირებ, ძალიან სიმპათიურია. არა, რას ვაშაყი? მართლა იცი რა. არა, მჯერა, კაცო, არაფერი პრეტენზია არა. ხო. რა მეუბნება, რომ ბავშვი ჩამოიყვანეო აკო და ის ნატალიაზე მეუბნება ჩამოიყვანე ისწავლო. ბებია შენისავ თქო უთხარ. რატო? რატოს ნატალიას მან წამოსვლა? არა, რატო ეხლა არა, როცა დადგება ამის დრო. დადგება მაგამდე კიდე ბევრი დროა რა. და ვაფშე მაგის გადასაწყვეტი არ არის ვისა წამოვა. არა, შენ რაზე ბრაზობ არმესმის კაცი, რაღაცას გთავაზობს, რაღაცნაირად ფიქრობს ჩვენ შვილზე და შენ რატო ნერვიულობ? დიდი მადლობა, მაგრამ ნუ ყობს რა ზედმეტებში, ნუ გადადის რა, დააყენოს ტრაკი ერთად გიძ. აი რა, სულ არ ვიტყოდი რომ ეხა შერვესი აგიშლებოდა ნერვები საერთოდ არ ვიტყოდი. არა, არ მეშლება, პროსტო. აი, აი, არ გინდა შენ არი ნერვიულო. არა, არ ნერვიულო. შენ რაშვები, ეგ მითხარ, ნუ კაი, ხელი მოაწერეთ, გავიგე, გადახვედი, გავიგე და. ეხა სამსახურის ამბავი როგორ იქნება შენ? რამე არის, ძრა არის, მაგრამ მასში თუ არა? იცი რა, ეხლა იმხელა რაღაცა გადავაგორე, აი ეხლა ეს გადმოსვლა და ხელის მოწერა, ეს მარტივი რამე არ არის. არ ვიცი, ჯერჯერობით იცი არაფერი, არის რაღაცები, მაგრამ ნუ ეხლა იცი რა, დროც არ მქონდა ამაზე მეფიქრა მართალი გითხრა და მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ იცი რა, ეს თვითონ დამეხმარება და რაღაცა მოიწევნება, აუცილებლად. აი რა ეტაპია ამის მერე გასავლელი, აი თქვა იმისთვის რა. ну албат უნდა ვიმუშაო მე ამ საიმიგრაციო სამსახურს. არა, არა, ემიგრაციის სამსახურზე ვკითხული. ხო და რაღაც წესები აქვს რაღაცა, ну უნდა იცნობდე რა აი ამ, ну არ უნდა დაგიჭირო ტყუილში რა, რაღაცა, ну ოჯახი უნდა იყოს. შენ მითხარი, შენი სამსახურის ამბავე მითხარი, რაღაცა იმ კრედიტს რა? იხტი. შენ კრედიტი იხტი აკლდება ნელ-ნელა. შენ კრედიტს? ხო. თუ ჩვენ კრედიტს? ჩვენ კრედიტს. ხო, ჩვენ კრედიტს. ვიხტი, აბა რას ვიზამო? ნორმალურად ყველაფერი დროზე არ ვაგვიანებ, ყველაფერი მიმაქ იქ სადაც საჭიროა. ჩვენი კრედიტი. ნატალიას დრაც. რა ვიცი, კარგად არის, გადასარევად. ფათაშორის რაღაც აი ცოტა შევატყე რომ აი რაღაცა შეიცვალა სიკეთისკენ. რაღაც უფრო დამოუკიდებელი გახდა, მე უფრო დაუახლოვდი ეს ყველაზე უფრო ეს מחარებს რა, რაღაც დავძმაკაცით ახლიდან თვითონ რა. Ну, ხო, ცოტა. Браво. აუ, გაეჭედე. ეკა გაეჭედე. აა, всё. თევზები ჩემი. ო, შენი თევზები გადასარევად არიან. ყველაზე კარგად ეგენი არიან მე მგონი. შენზე და ჩემზე უკეთ. აჭმე. ო, აბა რა. წყალს რათუნდა ეხა ის ხო არის კაცო, ეს ბულბულატორი რათუნდა მაგა წყლის გამოსვლა. წყალს არ უცვლი.
აი ხა ეკა წყალის გამოცვლა ხა ჩემზე არ არის რა. ნატალია უვლის მაგას რა, დანარჩენს ვაკეთებ მე. იმას სამთვეში ერთხელ მაინც წყალი როგორ. მე მგონი უცვლის ნატალია კაცო რა, იყო ხა მაგაზე ნერვიულობ ესე. არაფერი არჩი ჩვენურად არის. მაჩვენე. რა? თევზები მაჩვენე. ბადაო. მომიყვანე და მაჩვენე ჩემი თევზები. აი, აი, კა რა, აი, გაგიშდი. თემო. ეკა. ეკა მოშავხედე. აი იმ სიმძიმე აკვარიუმს რა მოიტანს ახლა? ეკა. ეკა ხო, კაი, მოიტან ახლა დაცნარდი თო. აუ. ვაიმე, მაჩვენე ცოტა წამოწიე, ვაიმე. აჰა. ჩემი ლუსი და ჩემი დილი. ხო, ხო, აჰა. ანდრუ. რა გინდა ახლა? ეკა. ერთი წუთი რა გეხვეწები, მაჩვენე. Come, you see my fish is the Lily and Lucy. Hi Lucy. Maybe this is Lucy. This is I'm not sure. Hi, hi. Nice fish. Goldfish. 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 ხო, გაიცნო? კი, დადგა. აი, დადგა. ჩიქნე დადგა. Is he feeding them? I hope so. I'm not sure, but I hope so. Andrew, just a minute. Rari. აა, მე რაღაც მინდა ვანახო. Show you something. Let's see. Oh, wow. Wow. New York. New York, New York, America. Statue of Liberty, very good. Liberty, Zeglit, for a very nice. Temo, Narikala. Wow, wow. Narikala, we have Narikala here. Snowing. Saidana, come to me, Sasha. გადასარევი ნარიყალა. ო ნარიყალა. ფორტოლს ნარიყალაზე. ეს ხარ. შეხედე რა ნახე ახტაცებული უნდა იყოს. Snow, snow. Yes, snow. Yes. But now Tbilisi no snow. No snow. No, too bad. Too bad. Ned, რაო? Too bad რაო? ა, ცუდია, ო. ცუდია, ცუდია. ო, თოვლი გვაკლია კი აქ, ხო. So thank you, my dear. You're welcome. Thank you. აღარიცის რითი მასი ამონოს და შენ კიდე რაღაცნაირად პატივი ქცეს. მე ხო, მე. პატივი ეცა ჩემთვის კარგი იქნებოდა, ფული არ გამოერთმია. პატივი ქცეს. რა, რა სამბო? არაფერს. და
გავსინდისო კაცი ხარ. მე ვარ. ამდენიმე ხო, ამდენი რამე მოაგვარა და შენ მაგის ფულს რა სიტყვი. არაფერს არ ვიტყვი, რა ბაითი აქვს ნახეთო. და დაჩაზე მედის დასასვენებლად. ჩემი მანქანა და კრედიტი რა ჯანდაბათუნდა. რა რა ვარ მართალი? კი მართალი. იცი რა მინდა კითხოთ ემო? ხო. ისმე. აი ჩემ აქ წამოსვლას, აი ამ ქორწინებას. ჩვენ საცალკე ყოფნას აზრი აქვს. ეკა? ეხლა მეკითხები მაგას? ჰა? ხო, მე დღეს მეკითხები შენ მე მაგას ახლა? ჰა? ხო, დღეს გეკითხები რა მოხდა ვერკა? ამის დედა შევეცი, აქ არ ვიჯექით მე და შენ 24 საათი ამოთახში? ამოთახში არ ვლაპარაკობდი და მოვილაპარაკეთ რომ ეხლა ესია საჭირო. არ იყო ესე? რა გაყვირებს? ეხლა მოგინდა მაგის გარკვევა იქიდან არ Skype-ით? აი აქ რო ვარ ყელამდე. ერთი წუთი. ვალებში და ზღნერში. ეხლა მოგინდა მაგაზე ბაზარი? სირცვილია ის კაცი გაგიჟდება ჯერეთები. ლესემ კიდია ეს კაცი მე რა. იკინები, რა სიკინები. რაც უნდა ის გაიგოს რა. რა რა ეს ამბობს საერთო ჩვენ საერთოდ ფიქრობ მანდრო ხარ და ამ დღეს ვინ არის მე ამაში დამნაშავე შენ ესე ხარ და ამ დღეში ხარ ვინ ახარ დამნაშავეა? მე წამოსული ხავი შენ აქ და მე დარჩებოდი მანდ. გაგეწრია ერთი ადგილი, რა იქნებოდა? გამუკაგეკეთებია რაღაცა, მიმდგარიყავ, მომგარიყავ. მე ვიქნებოდი ჩემ შულთან და დედა ჩემთან მან. რატო გამოხევარ ტყუპიდან ესე? შენ სახლი დაგათვალიერებ უთო და ბავშვით. ამათვალიერებ. რა? ამათვალიერებინე. ხილი ხო არა? რა თქვი?
მოტეხილი ხო არ აგა? არა, არ არის მოტეხილი, არ არის. წამიყვანა ენდრომს ავანტყოფოში. გადამიღე სურათი, ყველაფერი არ არის მოტეხილი. არც გაბზარული, ნაღძობია უბრალოდ და ეს უნდა ვატარო ცოტა ხანს კიდე. უნდა დაუძახო ახლა მაგას რომ დამეხმაროს. ამ ჭუბის და იმის მერე. Andrew. Andrew. Can you help me? ძვის ხეს პირველ რიგში. I want to show him our Christmas tree. ნახე რა ლამაზია, როგორია მოწყობილი ბურთები, ნატურები. ეს არის კიდე ჩვენი საინტერესო ერთ-ერთი პიანინო, უცნაური, თეთრი, ლამაზი და მშვენიერი. მე ესეთი პირველად ვნახე. ეხლა ეს არის ადგილი, სადაც ჩვენი ანდრუშა ვარჯიშობს. Сейчас мисти тренажёры. А я сам. Садат был трос атарер. Thank you very much. Now let's show the demo our kitchen. Es aris, როგორც გითხარი, გაერთიანებული მოარი ეს სტუდიო თახი და სამზარეულო. Ეს ესეთი სასადილო ადგილი და ეს არის ესეთი მშვენიერი და ესეთი არაჩვეულებრივი. გაბრიალებული სამზარეულო. ჩემი ახალი ადგილსამყოფელი. მაგარი. ეხლა წამოდით და გაჩვენებ იქიდან ნაწილს. ჩვენი სახლის ეს ისეთ შემოსასვლელი რაღაცა არის პატარა ესეთი ლამაზი. ჩვენი მოწყობილი აგენ რაოდენი მეტარი საკუთარი. ეს არის ენდრუს ოფისი აქ. ეს არის კაბინეტი, ციკ კაბინეტი, სადაც მუშაობს და ეს არის აბაზანა, ეს ის მამაზი. ჩვენი ნახე როგორ არის მოწყობილი, ყველაფერი გათვალისწინებული, ყველაფერი თავის ადგილად აკეთებული. სარცის მანქანა და მოკლედ როგორც არის. So, okay, Lara. ეს არის საძინებლები. ეს არის ენდრუს საძინებელი, ეს არის ჩემი საძინებელი. ხაბა, ეს მაგ. აი, ოვედით. მამაზე ყოხტა ძალიან ხუდრო იცი. აი, ესეთი მამაზე საძინებელი. ტელევიზორი აი აქ არის პატარა ესეთი ნახე ჩვენი კუთხე და რაც თავარი რაც გამგიშდი რომ მომედი და დავინახე ოთახში შეხედე აი ეს არის ესე დრესინგ რუმი ო ბატონო ეს არის ნახე ეს არის მოკლედ ნახე ესე გიტანსაცმელი აი აქ ყველაფერი ჩემი, ნაწილი ჩემი და ნაწილი რაც ენდრუ მიყიდა, ეს ჩემი პატარა კუთხე. აი ნახე პარტნიორი ის. აი აქ, იცი რა, აქ არის საიმიგრაციო სამსახური და მე კაცრად არის ეს საკითხი, იცი. უნდა იყოს რა ოჯახი იყოს და რაღაცები თვითონ მიყიდა. რაღაცები მე მქონდა და რაღაცა მოვაწყოთ. როგორც შევძელით. ენდრუ აი ასეა ეგეთი ამბები. მოკლედ აი ესეა. აბაცი, bye to Temo. Temo, goodbye. Bye. Bye bye. Thank you very much. You're welcome. Good night, dear. Ay, ya sé.
ეს არის ჩემი ახალი ადგილსამყოფელი. Ама შენც თავს მიხედე. კარგად იყავ. Сад давде чанта. Yes, Andrew, come in. Sorry, Eka, have you finished your conversation? Yes. She's calling you. Oh, yeah. I'm coming. Thanks. Yeah.
იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნება. იყო ერთი ოჯახი. დედა, მამა და შვილი. ამ ოჯახს ორი თევზი ყავდა. ორი ოქროს ჯადოსნური თევზი. ჯადოსნურები იმდომელდნენ, რომ სურვილებს ასრულებდნენ. ერთს ერქვა ლუსი, მეორის კიდე ლილი. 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 ალე. Hello, a song of love. Hi Lily, hi Lily, hi Lo. A song of love is a song of woe. Don't ask me how I know. A song of love is a sad song, for I have loved and it's so. I sit by the window and watch the rain. Hi Lily, hi Lily, hi Lo. Tomorrow I'll probably love again. Hi Lily, hi Lily, hi Lo. A song of love is a song. Hi Lily, hi Lily.